14 აპრილიდან სტუდენტური დღეები 2013 იწყება. მასში მონაწილეობის მსურველებმა რეგისტრაცია 25 მარტამდე საკუთარი უნივერსიტეტის თვითმართველობის მასში უნდა გაიარონ. პროექტის ფარგლებში ბევრი სპორტული და კულტურული აქტივობაა დაგეგმილი. ამასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმრები არიან პროექტის კოორდინატორი ტატა ხვედელიანი და საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტის სტუდენტური თვითმართველობის პრეზიდენტი შაკო მესხი. მადლობა რომ გამარჯობა და მადლობა რომ სტუმრად მოხვედით. დიდი მადლობა თქვენ. რამდენიც ტარდება სტუდენტური დღეები და რა ფორმატი აქვს მას წელს? წელს ტარდება საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ინიციატივით მესამედ. გვაქვს წელს ძალიან ბევრი სიახლე, კერძოდ შარშენელთან შედარებით დაემატა სპორტის სხვადასხვა დისციპლინები და აგრეთვე ინტელექტუალური მიმართულებები. Ну, რა თქმა უნდა, ხელოვნება უცვლელი დარჩა. გამოაცხადეთ როგორც თქვენ თქვით რეგისტრაცია, რომელიც გაგრძელდება 25 მარტამდე. ყველა მსურველ შეუძლია რომ მიბრძანდეს თავისი სტუდენტური თვითმართველობის სტუდენტური თვითმართველობაში და დარეგისტრირდეს. და ეს ხომ არ შექმნის ასეთი დარეგისტრირება რაიმე ბიუროკრატიულ დაბრკოლებას, ანუ ყველა ნებისმიერ მსურველს თუ კიდე უნდა მონაწილეობა მიიღოს, ისე ვერ შეძლებს დარეგისტრირების გარეშე? იქიდან გამომდინარე, რომ პროექტი საკმაოდ პოპულარულია ახალგაზრდებში, არის ძალიან ბევრი მსურველი, რომლებსაც უნდათ რომ მონაწილეობა მიიღონ და აქედან გამომდინარე, ჩვენ არ შეგვიძლია უბრალოდ ყველა მსურველს გავცეთ, ასე ვთქვათ, სათანადო პასუხი ამ მხრივ, ანუ მივაღებინოთ ყველას მონაწილეობა, ამიტომ თვითონ უნივერსიტეტმა უნდა გადაწყვიტოს, ვინ წარადგენს მის სახელს. ასპარესზე, ასე ვთქვით. რატომ აქვს აი ამ სტუდენტურ დღებს კონკურსის სახე, როგორც ის ჟიური აფასებს თითოეულ კატეგორიაში? ანუ საუკეთესო ვლინდება სტუდენტური დღეების ფარგლებში, თუ როგორ არის, იქნებ დეტალები გითხრათ? თითოეულ დღეს, ანუ თემატურ დღეს ყავს თავისი ჟიური, ყავს აგრეთვე სპორტის სახეობებში საჯები. თითოეულ დისციპლინაში ვლინდება ერთი გამარჯვებული, შემდეგ ეს ქულები იკრიბება და გამარჯვებული, ანუ გრან-პრის მფლობელი ხდება ერთი უნივერსიტეტი. ანუ შესაბამისად თუ გვაქვს დაახლოებით 21 ნომინაცია, უმრავლესობაში გამარჯვებული მიიღებს გრან-პრის. და სწორედ ამ პრინციპით გვესტუმრა ჩემთან ერთად არის შაკო მესხი, 2012 წლის გრან-პრის მფლობელი გახდა საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტის სეუ. და სწორედ მასში ჩატარდა წლევანდელი რეგისტრაცია, ანუ აწვის წერტილად ავიღეთ ჩვენ ეს უნივერსიტეტი. შაკო, პროექტის სპონსორი ტრადიციული გახლავთ სამინისტრო. თქვენ სტუდენტები რამდენად ხართ თავისუფლები ჩაერთოთ ორგანიზების პროცესში და თავს დაარეგულიროთ ეს პროცესი? ანუ პირველ რიგში მადლობა უნდა გადავუხადოთ თვითონ სამინისტროს ჩატარებისათვის და ორგანიზებისათვის. ჩვენ ანუ ჩვენ მხარდან ჯერია თვითონ უნივერსიტეტი და რექტორი, ანუ როგორც შარშანდელი გამარჯვებულები ჩვენ აქტიურად ვიყავით ჩართულები ამაში და ტატა კიდე დამეთანხმება რომ მთელი სტუდენტური დღეების განმავლობაში ჩვენი მონაწილეობის გუნდში ვიდექით ყველა რეგიონში და აქედან გამომდინარე ეხლაც ანალოგიურად ჩაგერთვებით აქტიურად და ეხლა კიდე თუ გავიმეორებ და გავიმარჯვებთ კარგი იქნება. ანუ რაიმე შეზღუდვაში და არსებობს ხო მიუხედავად იმისა რომ მე გულისხმობ იმას რომ რადგან სამინისტროა შესაძლებელია რომ მას რაღაც მოთხოვნები ჰქონდეს და ფორმატი მკაცრად იყოს დაცული და თავისუფლებაზე გეკითხები. ხო, ანუ ამათი მოთხოვნა წარმოადგენთ კარგი მონაწილე, ანუ ჩვენ შეგვით ვატარებში შეგვით ანუ კონკურსებ და აქედან მერე გამარჯვებული გავა მერე სტუდენტურ დღეებზე. ანუ თვითონ უნივერსიტეტს აქვს ძალიან დიდი დაინტერესება იმისა, რომ წარადგინოს ღირსეული კანდიდატი, რადგან ის შეეჯიბრება შემდეგ სხვა უმაღლეს სასწავლებლებს. თქვენ თბილისის თბილისში ანუ ერთ-ერთ უნივერსიტეტს წარმოადგენთ. მაინტერესებს როგორ არის ღონისძიებები გადანაწილებული რეგიონებში? რეგიონებში შაშან იყო პირველი, რომ რეგიონზე იყო გადანაწილებული და ძალიან კარგი შემთხვევა, იქიდან გამომდინარე, რომ ანუ არ იჩაგრებიან რეგიონის უნივერსიტეტები და აქტიურად ერთვებიან თვითონ რეგიონიდან ყველა უნივერსიტეტები. ანუ შაშან ყავდა 27-მდე უმაღლესი სასწავლებელი. წელს რეგიონებში გაგვაქვს ხელოვნების სფერო მთლიანად, ანუ თელავში იგეგმება ხალხური ცეკვის და თანამედროვე ცეკვის საკონკურსო დღე, ალტუბოში ჩატარდება უნივერსიტეტი. შარშანდელი კადრებია, ხო? ეს არის შარშანდელი გახსნის კადრები ოთონემსაძე. შარშან ბრეიკდანსის შეჯიბრიც ჰქონდა. ანუ მეორე საკონკურსო დღე იქნება წყალტუბოში, სადაც წარმოდგენილი იქნება იუმორისტული ნომრები და ასევე თეატრალური დადგმები. კახა იყო ჩვენი ჟიურის წევრი. კახა რა შეაფასა? ვაშო, ზინდაო იუმორის სკეჩი და უფრო ისეთი სამსახიობო მონაცემები სტუდენტების.
მესამე დღე ანუ წელს იგეგმება სკალაკ ზუგდიდში აქ იქნება მუსიკალური ბენდების საკონკურსო დღე და ესეც სიახლეა რადგან ჩვენ გამოვყავით მუსიკალური ბენდები ჩვეულებრივი სიმღერის დღისგან და სიმღერის დღე სადაც ხალხური სიმღერები და თანამედროვე სიმღერები იქნება ის იქნება ქალაქ ბათუმში და სულ რამდენ სტუდენტს აქვს შანსი რომ იღოს მონაწილეობა მონაწილეობა სავარაუდოდ მინიმუმ 1000-მდე, რადგან ეს არის მთლიანად უნივერსიტეტები, აქ ერთვებიან ძალიან ბევრი გულშემატკივარი, რადგან ნომინაცია არის საუკეთესო გულშემატკივრობისთვის. და აქტიურობენ სტუდენტები, იმიტომ რომ 7 მარტს დაიწყო, როგორც ვიცით, ძალიან, აი ამაზე საუბრობთ. გაიზარდა ნენა. სტუდენტებს ძალიან მოთხოვნადი პროექტია თვითონ და შაშან ძალიან აქტიურია, იყო ჩართული ყველა სტუდენტები, აქედან გამოდინარა, ეხლა კიდე უკვე ანუ მოდიან თვითმართველობაში და გეუბნებიან, აბა როდიდან იქნება, როდიდან დაიწყო სტუდენტური დღეები. და თქვენ როგორც ორგანიზატორთან ესეთი კითხვა აქვს თუ კი გადავხედავთ მსგავსი დღეების პრაქტიკას ევროპასა და ამერიკაში იქ არსებობს ესეთი კონფერენციების ფორმა როდესაც სტუდენტები თავიანთ პრობლემებზე მსჯელობენ მე პროგრამაში ჩავხედე და არის ესეთი პუნქტი დებატები რა სიტუაციისთვის ეს დებატები და რა ფორმით გამართება დებატები იქნება სავარაუდოდ აირჩევა ერთი ადგილი სადაც მოეწყობა ანუ ძალიან ბევრ მაყურებელ შეიძლება დასწრება და იქნება უნივერსიტეტებს შორის თითოეულ მონაწილის დებატები სხვადასხვა თემებზე. სავარაუდოდ თემატიკა იქნება, ანუ ხელოვნების სფეროზეც იგივე მხატვრობა, ფოტოხელოვნებაზეც და იქნება აგრეთვე დებატებზეც ცალკე გამოყოფილი თემატიკა, რომელსაც ჯერჯერობით არ ხედავთ. თუ გაქვთ უკვე სტატისტიკა, რომელი უნივერსიტეტია ყველაზე წარმატებული, ანუ რომელმა შუა, ესე ვთქვათ, თავისი წიაღიდან ყველაზე წარმატებული სტუდენტი. Ну, როგორც 2012 მაწოლმა გადაწყვიტა. მოდი 3 წლის სტატისტიკა შევაჯამოთ. თან პირველ შემთხვევაში იყო კერძო უნივერსიტეტი რო გახდა გამარჯვებული. ნამდვილად. ანუ შარშენდელს გამოყოფ საქართველოს ეროვნულ უნივერსიტეტს ეუს, რადგან ძალიან ყოჩაღები იყვნენ. ყველა ქალაქში იყვნენ განსაკუთრებულები თავის გულშემატკივრობით, ყველაფრით. და 2011 წელს იყო საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი, რომელიც აი სპორტში ძალიან ყოჩაღად წარსდგნენ, რა თქმა უნდა. და აი წელს ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ დაემატა ძალიან ბევრი ნომინაცია და ნახოთ ინასაც. ნახოთ, ძალიან დიდი მადლობა, რომ გვეწვიეთ. ჩვენ ის მაყურებელს ვეთყვი, რომ 14 აპრილიდან იწყება სტუდენტური დღეები 2013 და სხვადასხვა სპორტული და კულტურული აქტივობაა დაგეგმილი. ჩვენ ის სტუმრები კი იყვნენ პროექტის კოორდინატორი ტადა ხვედელიანი და სელოს თვითმართველობის პრეზიდენტი შაკო მესხი. ცოტა ხანში ჩვენ მომღერალი ირინა ბაი